გამარჯობა მეგობრებო, ვაგზავნებთ 42 დიჯიტალის პროექტის NailedIT-ის ვიდეოების სერიას და როგორც შეგვიძლია დღევანდელ ეპიზოდს მივუძღვნით eXtended detection and response solutions, კერძოდ Bitdefender XDR-ის. Bitdefender XDR-ის მაგალითზე განვიხილოთ რა არის საჭირო ინციდენტების ეფექტური გამოძიებისთვის და სხვა ზომების მისაღებად. ტრადიციული IT security კონტროლების მექანიზმები ორიენტირებულია მკაცრად განსაზღვრული პერიმეტრის დაცვაზე და შესაბამისად ჰიბრიდული და კომპლექსური ინფრასტრუქტურის დაცვა უკავშირდება ახალ გამოძიებებს და ახალი ტიპის კონტროლების დანერგვას. რაც უფრო მასიური ორგანიზაციის ინფრასტრუქტურა, მით უფრო მოვანია ყველა ელემენტის და ყველა კომპონენტის მონიტორინგი და დაცვა. ეს მონიტორინგი და დაცვა ერთიანად და ცენტრალიზებულად უნდა ხდებოდეს შეტევის მთლიანი სურათის აღსადგენად და კომპრომენტაციის ინდეკატორების ადრეულ ეტაპზე აღმოსაჩენა. XDR-ი არის solution-ი, რომელიც საშუალებას გვაძლევს გავაანალიზოთ და შევამციროთ ქსელის მასშტაბით მომხდარი ინციდენტების გავლენა ჩვენს გარემოზე, მივიღოთ ზომები მოწყვლადობის და საფრთხეების აღმოსაფრთხებლად და განმეორებითი შეტევის რისკის შესამცირებლად, შესაბამისად აღმოვაჩენოთ აქტივობა, რომელიც უხილავი რჩება კლასიკური საბოლოო წერტილების პრევენციის მექანიზმებისთვის, მოვუძებნოთ კონკრეტული indicator of compromise და საეჭვო ელემენტები. ზოგადად ეს ეხმარება საფრთხეების ანალიტიკოსებს აღმოაჩენონ და შეაჩერონ შეტევები ადრეულ ეტაპზე. XDR-ი შექმნილია initial access ეტაპის გავლის შემდეგ კიბერდამნაშავების სისტემაში შეუმჩნევად დარჩენის დროის მინიმუმამდე დასაყვანად. ამ მიზნით XDR-ი სისტემაში ეძებს მავნე აქტივობების ნიშნებს, ბოლო მოხმარებლის მოწყობილობაზე დაყენებული აგენტები კი თავისუფლად ასრულებენ სენსორის როლს. აგროვებენ და ანალიზებენ მონაცემების პროცესებზე ფაილების რეგისტრი ქიების სკრიპტების შესახებ. აგენტი აგროვებს ივენთებს, შემდეგ ივენთები გადის შემოწმებას და ანალიზს საეჭვო ან მავნე ქმედებებზე და ფასდებას risk score-ით. თუ მავნე და საეჭვო აქტივობის ალბათობა დიდია, XDR-ი არეპორტებს მომხდარ. მაგრამ კიბერუსაფრთხოება გადათაგობანას მუდმივი თამაშია და როგორც კომპანიები ხვეწავენ დეტექციის ტექნოლოგიებს, კიბერდამნაშავეები თავისუფლად აუმჯობესებენ შეტევის ტაქტიკებს და შეტევის მექანიზმებს. ისინი იყენებენ სისტემების native ტექნოლოგიებს, როგორიც არის PowerShell-ი ან VMI, რათა თავიდან აერიდონ security კონტროლების მხრიდან შესაბამისი დეტექცია. სისტემაში მოხვედრილი კიბერდამნაშავე მაქსიმალურად ფრთხილად იქცევა და სტანდარტულ IT ტრაფიკს სისტემაში ყოფნის შესანიღმოდ იყენებს. XDR-ი გვაძლევს საშუალებას დავინახოთ უფრო ვრცელი სურათი, გარდა ცალკეაღებული ივენთებისა, ჩვენ ასევე ვაანალიზებთ კავშირებს სხვადასხვა ივენთებს შორის. Cross endpoint correlation-ის მეთოდით security ინციდენტების აღმოჩენა შეიძლება უფრო სწრაფად და შეტევის ჯაჭვის გარღვევა შესაძლებელია მანამ სანამ ის შეიკრება და კიბერდამნაშავე გავა შეტევის ბოლოში. Bitdefender XDR-ის პლატფორმა იყენებს ერთ ცენტრალიზებულ კონტროლს და ერთ აგენტს პერიმეტრის დასაცავად. კონსოლის eXtended incident tab-ში შეგვიძლია ვნახოთ მიმდინარე ინციდენტები. როცა ცენტრალური კორელაციის ინჟინი ნახულობს კავშირს სხვადასხვა ინციდენტს შორის, იგი აგენერირებს eXtended incident reports. Bitdefender XDR-ის cross-კორელაციის ინჟინისთვის ინციდენტების და iOS-ის წყარო შეიძლება გახდეს workstation-ი, სერვერი, კონტეინერის პლატფორმა, Excel, Cloud Sensor, Office 365-ის ინფრასტრუქტურა, Azure Active Directory, On-premise კლასიკური Active Directory, AWS ინფრასტრუქტურა, Google Cloud-ი, Azure-ის ინფრასტრუქტურა და სხვა. მოდით დემოზე განვიხილოთ XDR გამოძიების მაგალითი. ის რომ XDR-მა მოახდინოს მოვლენების შეფასება და ორგანიზაციის დონეზე ინციდენტების გენერაცია, უნდა გადავიდეთ ინციდენტების სკრინზე, eXtended ინციდენტების ტაბზე და ვნახოთ სხვადასხვა წყაროდან შემოსული გაერთიანებული ინციდენტები. ამ შემთხვევაში გვაქვს lateral moment-ის ინციდენტი და ინციდენტის წყარო არის ერთი კონკრეტული დესკტოპი და მოშორებული სერვერი, რომელსაც დესკტოპი, AD-ში ყოფილი დესკტოპი დაუკავშირდეს პროტოკოლი და შესაბამისად Bitdefender-მა ჩათვალა, Bitdefender-ის XDR cross correlation engine-მა ჩათვალა, რომ გავს ქმედება შესაძლებელია პოტენციურ საფრთხეს წარმოადგენდეს.
overuse-ზე შეგვიძლია ვნახოთ ინციდენტის ზოგადი აღწერა. თუ შემთხვევაში ინციდენტ სკორი საკმაოდ დაბალია, 30%-ია 100%-დან. და სამარიდან შეგვიძლია გავარკვიოთ root cause ინციდენტის, რა იყო გამოწვევი მიზეზი, რამდენი ალერტი დაგენერირდა ინციდენტის დროს და პოტენციურად რა შეტევის საფრთხის წინაშე დგას ორგანიზაცია მსგავსი ინციდენტის დროს და მსგავსი ინციდენტის აღმოჩენისას. აქვე შეგვიძლია ვნახოთ AttackIQ ტაქტიკების და ტექნიკების ჩამონათვალი. გვაქვს command control lateral movement-ის execution, internal access-ის, privilege escalation-ის, defense evasion-ის, persistence და credential access ნიშნები და შესაბამისად პრო დეტალური და გამოძიების დროს შეგვიძლია ასევე მოუშველიოთ მაიტრას მატრიცა, მაიტრას ცხრილი, რომ უფრო კარგად გავიაზროთ რა საფრთხეებს უკავშირდება აღნიშნული ინციდენტი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვნახოთ, რომ ჩვენი ბოლომოხმარებლის კომპიუტერი ეცადა დაკავშირებოდა კომპანიის აქტივ დირექტორიას და იმისთვის რომ სინქრონულად დავაკავშიროთ ინციდენტების მოწყობილობა იყო ჩართული ინციდენტში, რომელმაც სენსორმა მოიტანა გარკვეული ინდიკატორები indicator of compromise გარკვეული IOC-ები და რა საფრთხის ელემენტებს შეიცავს ეს კონკრეტული ინციდენტები, შეგვიძლია გადავიდეთ graph-ზე, incident graph-ზე და ვნახოთ აქტივობები დროში გაწერილი. ვნახოთ, რომ 4 ოქტომბერს მოხდა ინციდენტი. remote desktop connection-ი დაიწყო და malicious URL-ების გავრცელების მცდელობა, ხო, და ამავე დროს შეგვიძლია ვნახოთ რა IP-ებიდან იყო დაკავშირების მცდელობა და command and control დაკავშირების შემთხვევაში რაც დაუკავშირდებოდა ჩვენი კონკრეტული მანქანა და ჩვენი სერვერი. შეგვიძლია უფრო დეტალურად შევისწავლოთ და უფრო დეტალურად განვიხილოთ რა ტიპის URL-ები იყო და არის თუ არა აღნიშნული სერვერის IP global blacklist-ში. ამ ინციდენტის შემთხვევაში სატესტო აქტივობით, ხო, AttackIQ-ს აგენტის მიერ გაშვებული შეტევის სიმულაციასთან გვაქვს საქმე და შესაბამისად რეალურ საფრთხეს აღნიშნული ინციდენტი არ წარმოადგენს, მაგრამ შეგვიძლია შევაგროვოთ გამოძიებისთვის აუცილებელი და გამოძიებისთვის საჭირო არტეფაქტები იმისთვის, რომ სამოვოთ Bitdefender-ის პოლიტიკაში, Bitdefender XDR-ის პოლიტიკაში გავითვალისწინოთ ჩვენი ინფრასტრუქტურის სისტემები. ერთი საინტერესო ასპექტი Bitdefender-ი გვაძლევს რეკომენდაციებს, რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი ორგანიზაცია მსგავსი ტიპის ინციდენტებისგან და პლუს ამას ამ ეტაპზე ხო ინციდენტის მსვლელობა რომ არ გაღრმავდეს და უფრო სერიოზულ საფეხურებს არ გადავიდეს რისის შეცვლა და რისი გამოძიებისება შეგვიძლია. ასევე ალერტების კუთხით ჩვენ შეგვიძლია დროში დავალაგოთ და გავეცნოთ როდის დაიწყო ინციდენტი, რა იყო ინციდენტის entry point-ი და შემდგომი გამოძიებისთვის ინჯინები იყო ჩართული ინციდენტის აღმოჩენაში, შეიძლება ნაწილობრივ ინციდენტის აქტივობა პროგრამული კოდი შეჩერებული იყო Bitdefender-ის სხვადასხვა detection engine-ის მიერ, მაგრამ რაღაც დონეზე პოტენციურმა კიბერდამნაშავემ, ხო, ამ შემთხვევაში შეტევის იმიტაციის დროს შეტევის იმიტაციის აგენტმა შეძლო პოტენციურად სახიფათო კავშირების დამყარება. როგორც ვახსენე, Bitdefender-ის XDR ტექნოლოგია მოიცავს სხვადასხვა ტიპის სენსორიდან წამოღებული ინფორმაციის გაერთიანებას,
სხვადასხვა სენსორიდან წამოღებული IOC-ების ერთმანეთთან დადარებას და ჩვენ შეგვიძლია სენსორის მიხედვით გავფილტროთ ინციდენტები, სიტყვაზე network სენსორიდან წამოღებული ინციდენტები თუ გვაინტერესებს Active Directory-დან წამოღებული ინციდენტები Google Cloud-დან, AWS-დან, Azure-დან. ჩვენ შეგვიძლია უფრო შევამოწმოთ cyber chain-ის რომელ ფაზას უკავშირდება კონკრეტული ალერტი და კონკრეტული საფეხური ან თუნდაც Bitdefender-ის search-ის მეშვეობით გადავიდეთ კონკრეტულ ალერტზე, კონკრეტულ ფაზაზე იმისთვის, რომ ამ ფაზისთვის დამახასიათებელი არტეფაქტები შევაფასოთ და გავაგზავნოთ გამოძიება. Response-ის კუთხით, ანუ როგორც ვახსენეთ, Bitdefender XDR-ი გარდა იმისა, რომ გვაძლევს საშუალებას ჩავატაროთ ზუსტი გამოძიება და დავადგინოთ შეტევის ან პოტენციური შეტევის გამოწვევი მიზეზი, ასევე Bitdefender-ი ანტივირუსის მხრივ endpoint protection solution-ის სახით გვთავაზობს გარკვეულ ქმედებებს, გარკვეულ საპასუხო გეგმას. ამ შემთხვევაში ინციდენტის გამოწვევი ჰოსტი, ხო, ანუ ის კონკრეტული დესკტოპი, საიდანაც წამოიწყო სახიფათო და საეჭვო აქტივობები, ან ჩვენ შეგვიძლია იზოლაციაში მოვაქციოთ და ის ჰოსტი, რომელიც იყო ჩვენი პოტენციური და ჩვენი დადგმული შეტევის მიზანი, ხო, ანუ ადეს ჰოსტი შეგვიძლია გავაძლიეროთ Bitdefender-ის აგენტის დაყენებით. გარდა ამისა, Bitdefender XDR-ი გათვლილია უსაფრთხოების გუნდის სხვადასხვა წევრზე ინციდენტების, ასე ვთქვათ, გადაგზავნაზე და ინციდენტის გამოძიების პროცესის გადანაწილებაზე, ან თქვენ შეგიძლიათ დაგზავნოთ ეს ინციდენტი და დაავალოთ თქვენი გუნდის ნებისმიერ წევრს მიიყვანოს ინციდენტის გამოძიება ბოლომდე და პლუს ამას გააკონტროლოთ ინციდენტის გამოძიების მსვლელობა. შეგვიძლია პრიორიტიზაციით ვეჭვთ ინციდენტის კატეგორია, ხო, ანუ რამდენად კრიტიკულია ინციდენტი და რამდენად სასწრაფო ქმედებებს მოითხოვს ჩვენი კომპანიისთვის და ჩვენი ინფრასტრუქტურისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია ამ ინციდენტის სწრაფი და დროული გამოძიება და გამოწვევი მიზნების მოგვარება. ეს რაც შეეხება Bitdefender XDR-ს, კონფიგურაციის კუთხით Bitdefender-ის სამართავ კონსოლზე, Bitdefender-ის პლატფორმაზე გვაქვს სენსორების დამატების კონფიგურაციებიდან შეგვიძლია დავამატოთ სხვადასხვა სენსორი, ხო, ანუ ჩვენი ინფრასტრუქტურისთვის დამახასიათებელი და ჩვენი ინფრასტრუქტურისთვის აუცილებელი. შესაბამისად, როგორც ვახსენე, Bitdefender-ის გვაძლევს საშუალებას დავაყენოთ სენსორი 365-ის გარემოში, AWS-ის, Active Directory-ის, Azure AD-ის, network სენსორი დაყენების საშუალებას გვაძლევს, Microsoft Intune-ზე, Google Space-ზე და Azure Cloud-ში. და ყველაზე საინტერესო ჩვენ შეგვიძლია custom სენსორი მოვითხოვოთ და შესაბამისად თუ Bitdefender-ის არსებული ინსტრუმენტები და Bitdefender-ის არსებული სენსორები არ ფარავს კონკრეტული ინფრასტრუქტურის მოთხოვნებს და XDR-ისთვის აუცილებელ ფუნქციონალს, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ წარმოებებს და მოითხოვოთ თქვენთვის აუცილებელი და თქვენთვის საჭირო სენსორი. დიდი მადლობა ყურებისთვის, ველოდებით თქვენს გამოხმაურებას და უკავშირს. გამოყევით სოციალურ ქსელებში, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, გამოიწერეთ ჩვენი გვერდები LinkedIn-ზე და Facebook-ზე და ასევე თქვენი ინტერესების მიხედვით შეგიძლიათ ნახოთ NailedIT-ის პროექტის სხვა ვიდეოების security-თან დაკავშირებულ განსხვავებულ თემატიკაზე. გემშვიდობებით მომდევნო ეპიზოდამდე.